იმედის კლინიკის პედიატრიული საავადმყოფო წარმოადგენს მრავალპროფილურ კლინიკას, რომელიც უზრუნველყოფს 0-დან 18 წლამდე ასაკის პაციენტების სრულფასოვან მომსახურებას. ჩვენი კლინიკის ფარგლებში ფუნქციონირებს სხვადასხვა დეპარტამენტი, რომელთა მუშაობის შესახებ მიმართულების ხელმძღვანელები მოგახსენებენ. Pediatriuli gundi, ჩამოყალიბებულია მაღალკვალიფიციური კადრებით, რომლებიც ჩართულები არიან უწყვეტი სამედიცინო განათლების პროგრამაში და წლის განმავლობაში მუდმივად გადიან ტრენინგებს. ჩვენთან შეგიძლიათ მიიღოთ როგორც გეგმიური, ისე გადაუდებელი ამბულატორიული დახმარება. 24 საათიან რეჟიმში ფუნქციონირებს კლინიკური ლაბორატორია და რენტგენოლოგიური კაბინეტი. Თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ სხვადასხვა სპეციალისტის კონსულტაციები, კერძოდ პედიატრის, ბავშთა გინეკოლოგის, ბავშთა ქირურგის, ენდოკრინოლოგის, დერმატოლოგის, ყელკურცხვირის ექიმის, ოფთალმოლოგის, ორთოპედის კონსულტაციები. ჩვენი კლინიკა უზრუნველყოფს ასევე პარაკლინიკური კვლევების ჩატარებას, კერძოდ ნეიროსონოსკოპიას, რენტგენოსკოპიას, შესაძლებელი არის მუცლისგულის ეხოსკოპიის და ასევე ზოგადად ეხოსკოპიური კვლევების ჩატარება, გულის ეხოსკოპია, სმენისა და მხედველობის სკრინინგის ჩატარება. დიდი დიღმის ტერიტორიაზე იმედის კლინიკა გაძლევთ შესაძლებლობას ჩაიტაროთ უფასო გეგმიური აცრები. Თქვენ ყურადღება მინდა გავამახვილო ემერჯენსის განყოფილების მუშაობაზე. Როდის უნდა მომართოს მშობელმა ჩვენს კლინიკას? Თუ თქვენს ბავშვებს აქვთ სუნთქვის პრობლემები, კერძოდ ხმაურიანი ან გაძნელებული სუნთქვა, ხმის ტემბრის შეცვლა, გახანძრივებული სპაზმური ხასიათის ხველა, თუ ბავშვი ძალიან აგზნებულია და ამის მიზეს ვერ პოულობთ, ან ძალიან მივარდნილია და მიდრეკილია ძილიანობისკენ, თუ ბავშვს აქვს შეუყვარი ცხელება ან ღებინება, რომელიც მკურნალობას ვერ ემორჩილება, რის გამოც ბავშვი ვერ ირგებს სითხესა და საკვებს. სხვადასხვა ტიპის ალერგიული ხასიათის გამონაყარი, მოვლითი ხასიათის მუცლის ტკივილი, ან ბინაზე დაწყებული მკურნალობა შედეგს ვერ გაძლევთ და ბავშვი საჭიროებს სრულფასოვან გამოკვლევას. ყველა ამ ტიპის გართულებების შემთხვევაში მომართეთ იმედის კლინიკას. ჩვენი კლინიკის ადმინისტრაციამ შესაძლებელი გახადა სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. ჩვენი კლინიკა ჩართულია სახელმწიფო დაზღვევის პროგრამაში, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაუდებელი მომსახურება უფასოა.